9 ოქტომბერი სიყვარულის მოციქულის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღეა. Სწორედ ძველი სტილით 26 სექტემბერს, ახალი სტილით კი 9 ოქტომბერს ახსრულებულა 110 წლის. ის გამორჩეულად საყვარელი მოწაფე იყო იესო ქრისტესი. წმინდა იოანე ჯერ კიდევ ყმაწვილი იყო, როცა უფალმა 60 ქულო მსახურებისთვის მოუწოდა და მასა და მის ძმას იაკობს ძენი ქუხილისანი უწოდა. იოანე გულკეთილი, უზაკველი, ურისხველი, უმანკო ყოფილა. სწორედ ამ სათნოებათა გამო შეიყვარა იგი უფალმა და 12 ქულს შორის დაადგინა. პეტრესა და იაკობთან ერთად ის ქრისტეს უახლოესი მოწაფე გახდა და მრავალგზის ღირსი იქმნა საღვთო საიდუმლოთა გამოცხადებისა. საიდუმლო სერობის დღეს კი სწორედ იგი მიეყრწნო მკერდზე ქრისტეს და კითხა: ვინ გაქცემს უფალო? წმინდა იოანეს მგზნებარე სიყვარულით უყვარდა თავისი მოძღვარი. როცა იესო შეებყრეს და განსასჯელად მღვდელმთავრებთან წარადგინეს, მხოლოდ იოანემ არ მიატოვა მაცხოვარი. ასეთი ერთგულებისთვის ჯვარცმულმა უფალმა მას ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის ძე უწოდა და მას შემდეგ მშობელდედასავით სცემდა პატივს და ემსახურებოდა. ვერც მხცოვანებამ, ვერც ხორციელმა უძულებამ, ვერ შეძლო დაეცხრო მასში საოცარი სიყვარული უფლისა. იოანე მახარებელი სიცოცხლის უკანასკნელ დღემდე მოწაფეებს იკრებდა ირგვლივ და მოუწყინებლად შეაგონებდა. ურთიერთშორის მშვიდობა დაეცვათ და ერთმანეთი ყვარებოდათ. როცა წმინდა მოციქული წლებმა იმდენად დაამძიმა, რომ ქრისტიანთა თავყრობებზე სიარულის აღარ შეეძლო და მოწაფეები დაატარებდნენ უწინდელივით ქადაგებასაც კი ვეღარ ახერხებდა, მხოლოდ ამ სიტყვებს იმეორებდა: შვილნო, იყვარებოდეთ ურთიერთას. ბოლოს მოწაფეებს უკითხავთ მოძღვრისთვის, რატომ უმეორებდა მათ გამუდმებით ერთსა და იმავეს. იოანეს კი უპასუხია: ეს უფლის მცნებაა და თუ მას დაიცავთ, კმა გეყოფათო. საქართველოში, ისევე როგორც სრულიად მართლმადიდებელ სამყაროში, გამორჩეულად უყვარ წმინდა იოანე მახარებელი. თუმცა სამწუხაროდ მისი სახელობის ქართული ტაძრები დღემდე არ შემორჩენილა. 2011 წლის 30 დეკემბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა პეტრემ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის პირველი ქართული ტაძრის საძირკველი აკურთხა. წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის პირველი ქართული ტაძარი 5 წლის დიდი ღვაწლის შემდეგ ეკურთხა 2016 წლის აგვისტოში. ტაძარი იმითაც არის გამორჩეული, რომ ის გამშვენებულია ქართულ წმინდანთა ხატებით. ცხრა ოქტომბერს კი ტაძრის დღესასწაული პირველად აღინიშნა. ამავე დღეს ტაძრის სამრეკლო შეიმკო მოზაიკით, რომელზეც გამოსახულია წმინდა იოანე ღვთისმეტყველი. მოზაიკა ქართულ ბიზანტიურ სტილში, სახელოსნო ფოკანში დამზადდა და მასზე 4 ხელოვანი სამი თვის განმავლობაში მუშაობდა. შესრულდა ქართულ ბიზანტიური ტექნიკით, სარკისებული მეთოდით. მასში არის მოთავსებული მარმარილოს ქვები, სმალტა, ვენეციური ოქრო, ბრონი. Да, хати შეიქმნა ფოკის მინანილთა მონასტრის სახელოსნო ფოკანში. მასზე მუშაობდა 4 ხატწერი. 1 მეტრი მეტრ-20-ზე, რომელიც ჩაბრძანებული იქნება გარშევო მარმარილოს ჩარჩოში. ფონი არის ვენეციური სმალტა, ოქრო და შესამოსელი ქართული მარმარილოს ქვებით და სინთეზი ასევე ვენეციური სმალტით. მასში არის აგრეთვე მიკრომოზაიკის ტექნიკა გამოყენებული. ანუ ანგელოზის სახე არის 3-5 მმ-იანი გატეხილი მოზაიკური ქვებით შესრულებული. იმაზე დიდი შეწევნა არაფერია, როდესაც ყოველი შენი სამუშაო დილა იოანე ღვთისმეტყველის ტაძრის იწყება, რომელსაც თხოვ შეწევნას და მეოხება შენი საქმიანობის უკეთესად წარმართვის საქმეში. და დღის ბოლოს მადლიერებას გამოხატავ მისთამი. გილოცავთ ყველას ჩვენი ტელევიზიის თითოეულ თანამშრომელს ამ მნიშვნელოვან დღეს, დღეს პირველად აღინიშნება ჩვენი ტაძრის დღესასწაული.
არა მარტო ჩვენს თანამშრომლებს, ახლომდებარეო წყებათა თანამშრომლებს, რომლებიც ჩვენთან ერთად ხარობდნენ ტაძრის კურთხევის დღეს ამდიდებული ტაძრის აშენებით. Და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტის მოწმენი ხდებით დღეს, როდესაც ტაძრის სამრეკლოზე ხდება მონტაჟი დავით კაკაბაძე უმცროსის ხელით შესრულებული ივანე ღვთისმეტყველის ძალიან ლამაზი გამოსახულებისა, რომელიც მოზაიკითაა შესრულებული. სადღესასწაულო წირვა დეკანოზმა ზურაბ მჭედლიშვილმა და დეკანოზმა ზურაბ ცხოვრებაძემ აღავლინეს. ცირვას მრევლი და ტელევიზია ერთსულოვნების თანამშრომლები ესწრებოდნენ. ცირვის დასასრულს დეკანოზმა ზურაბ ცხოვრებაძემ მრევლი დალოცა და წმინდა იოანე ღვთისმეტყველის შესახებ ისაუბრა. როგორც 20 საუკუნის წინ ქადაგებდა იოანე ღვთისმეტყველი, დღესაც ისე ქადაგებს. დღევანდელ დღესაც ისე მისი ლოცვით, მისი შემწეობით, მისი მადლით ადამიანები მოექცევიან ხოლმე სარწმუნოებაზე. და სიახლოვე მისი ქრისტესთან ჩანს კიდევ ერთი მომენტიდან, როდესაც ის ჯვარზეა გაკრული და მიმოფანტულები არიან მოწაფეები. ვინ დგას იმ ჯვარცმის წინაშე? ვინ დგას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და იქვე არის იოანე მახარებელი და რას ეუბნება ჯვარზე გაკროლი იესო დედაკაც, ესე იგი იოანეს, აი დედა შენი, ესე იგი აბარებს მას როგორ დედას და დედაკაცო აი შვილი შენი და ხოლო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეუბნება რომ აი შენი შვილი. აი ასეთი სიახლოვე საოცარი სიახლოვე იყო და მასაც იოანემ ეს შეასრულა და იგი მზრუნველობდა სანამ არ მიიძინა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა. ამიტომ 1999 წელს, როდესაც ჩამოავძარდეს ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი თბილისში, სიონის ასლი, ეგრეთ წოდებული სიონის ასლი, რომლის ცნებასაც აღნიშნავთ დღეს ჩვენ, ბევრმა ადამიანმა, მათი სასულიერო პირებმა მიიჩნიეს ეს მინიშნებაც, რომ სწორედ იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღეს დაემთხვა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის თბილისში ჩამოძანება. იმიტომ რომ ყველამ გაიხსენა ეს მომენტი, როდესაც ჯვარცმის დროს იოანეს ჩააბარა დედა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს კი უთხრა, რომ აი შენი შვილი. და დღესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეგვეწერება ჩვენ და გლოცავს და გვაკურთხებს. და ეს ტაძარი, როდესაც იგებოდა და ნეო მიტროპოლიტი პეტრე, ჩვენი ტელევიზიის დირექტორი, რომლის ინიციატივაც იყო აი ამ ტაძრის აშენება, მივიდა პატრიარქთან ლოცვაკურთხევაზე და ამავე დროს შესაკითხა, თუ ვისი სახელობის უნდა ყოფილიყო ეს ტაძარი. მას ასეთი განზრახვა იყო, რომ ეს ტაძარი უნდა აშენებულიყო რომელიმე ქართველი წმინდანის სახელზე. და უცბად პატრიარქმა ასეთი პასუხი გასცა მას, რომ ავაშენო ტაძარი წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაკრია სიყვარული. ანუ ჩვენ ერთს აკრია სიყვარული. და აი ეს მაგსაც იგრძნობა ჩვენ ერთში. სიყვარული ასნიშნავს, სიყვარული ნიშნავს ერთმანეთის დათმობა. სიყვარული ნიშნავს ერთმანეთის სისუსტეებზე თვალის დახუჭვას. სიყვარული ნიშნავს იმას, რომ სხვისი ტვირთი შენ თვითონ იტვირთო, არ იდრტვინო, არ იყო სულ შენ თავზე ორიენტირებული პირიქით, გასცე რაც შეიძლება მეტი და მიიღო რაც შეიძლება ნაკლები. აი ეს არის სიყვარული და კიდევ ბევრი სხვა რამ. და დღეს კიდე სიყვარულს ყოველ საზრდოობას უწოდებენ და ჭეშმარიტი არსი და ჭეშმარიტი მნიშვნელობა სიყვარულისაკი მივიწყებული და დავიწყებულია. და თუ კი დღევანდელ დღეს, წმინდა იოანე ღვთისმეტყველის მიცვალების დღეს, მისი ხსენების დღეს, რაიმე შეიძლება ჩვენ ვცხოვოთ იოანე ღვთისმეტყველს, ეს არის უნარი სიყვარულისა. მისი ლოცვით მესმა მოგვანიჭოს უნარი სიყვარულისა. თითოეულ ქრისტიანისთვის ნამდვილად აუცილებელი და საჭიროა, რომ ასე შენდება ტაძრები, განსაკუთრებით გვაკლდა ეს გვაკლია დღეს, იგრძნობა ყველგან, გარეთ, ერში, სამსახურში, საზოგადოებაში ადამიანს გვაკლია ეს სიყვარული და მე დავით ახმები ამას, რომ ჩვენ ერთმანეთი უფრო მეტად უნდა შევიყვაროთ ამ წმინდანის მეოხებით.
პირველ რიგში ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, დღეს ივანე ღვთისმეტყველის ხსენების დღეა. Და მინდა ის სიყვარული მოგმადლოს ყველას ღმერთმა, რასაც ივანე ღვთისმეტყველი ქადაგებდა. ეს ტაძარი ძალიან ბევრს ნიშნავს ტელევიზიის თანამშრომლებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი გაერთიანების სიმბოლო. ეს არის ჩვენი ერთმანეთისადმი სიყვარულის სიმბოლო. მე მინდა ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საპასუხისმგებლოა, რადგან სტიქარი რომ აწვია, მე ანგელოზს განვასახიერებ საკურთხეველში და ამიტომ ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა მომეთხო. პირველ რიგში მიულოცავს სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს და ვუსურებ ძალიან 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 ბევრ სიყვარულს კაცთა შორის. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია იმით, რომ ივანე ღვთისმეტყველი არის სიყვარულის მოძღვარი, როგორც მოგვეხსენება. და მე მინდა ყველას მიულოცო დღევანდელი დღე. ვუსურო ძალიან დიდი სიყვარული. გვიყვარდეს ერთმანეთს. პირველად ვარ ამ ეკლესიაში, ახალი ეკლესია. მიხარია ძალიან, რომ აი ჩემს საცხოვრო რაიონში მოხდა და მე მოვედი და აქ ვიქნები რევლის ერთ-ერთი წევრი. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსუმონებასთან მდებარე და სიყვარულის მოციქულის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ეკლესია დღეს პირველად აღნიშნავს ტაძრის დღესასწაულს და ამიტომ განსაკუთრებულად მინდა მიულოცო ამ ტაძარში მოღვაწე სასულიერო პირებს, მრევლს, აღმშენებლებს, მეუფე პეტრეს, მის უწმინდესობას, რომელსაც საკურთხევითაც ეს აშენდა და იგი ამას ძალიან უყვარს, მინდა იოანე ღვთისმეტყველი და მაგალითს გვაძლევს ყოველთვის სიყვარულისას. და მე დღეს ასევე არის ყოველწმინდა ღვთისმშობლის ხატის ჩამობრძანების დღე ათონისშიდან, რომელსაც 1599 წელს ჩამოგზავნდა და მინდა დედა ღვთისმშობელს ვთხოვო, რომ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის მეოხებით გვიმრავლოს სიყვარულის მადლი და გაგვაბრკიცოს სიყვარულში ჩვენი ქვეყნის მოყვასის და სამშობლოსათვის. სრულიად საქართველოს მოლოცავთ სიყვარულის მოციქულის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღეს და უფალს ვთხოვთ სიყვარული და ერთსულოვნება დაამკვიდროს ჩვენ შორს.